საარჩევნო უბნები გაიხსნა 7 საათზე, ხმის მიცემის პროცესი კი 8 საათზე დაიწყო. თიკა წერეთელი, ჩვენი კორესპონდენტი, იმყოფება ჩუღურეთის რაიონის მეშვიდე ოლქის პირველ უბანზე, რომელიც 23 სკოლაში მდებარეობს და მან ბოლო ინფორმაცია ცოტა ხნის წინ მოგვაწოდა. ეს არის. პირველი ამომრჩეველი ვარ და მოვედი ადრე. პირველი მინდა რომ ვიყო, რომ არჩევანი გავაკეთოთ მთელმა საქართველომ და მინდა რომ პირველი ვიყო მე, ჩემი შვილების, ჩემი შვილიშვილების და მთელი ერის საკეთილდღეოდ და გავაკეთოთ კეთილი გულით და გონებით განსაზღვრული ცივი გონებით. ახლა მიმდინარეობს პროცესი, საარჩევნო პროცესი დაწყების. სულ არის 1468 ამომრჩეველი, საკმაოდ დიდი უბანი არის. მიმაჩნია, რომ ეს ამ უბანში იქნება ყველაფერი წესრიგში. მიმაჩნია, რომ წყნარად, მშვიდად და კანონიდან გამომდინარე ჩატარდება ეს არჩევნები. ყველა ამისთვის არის მოტივირებული, მობილიზებული.